მოგვითხრობდა ცვის სამინისტროში ნეპოტიზმის შემთხვევებთან დაკავშირებით ევროპული საქართველოს ბრალდებებს ლევანი ზორია პასუხობს. თავდაცვის მინისტრი ადასტურებს, რომ ირმა ნადირაშვილის მიერ დასახელებული პირები დანიშნულები არიან დროებითი მოვალეობის შემსრულებლებად, ამასთან ნეპოტიზმი არაფერს შუაშია. მათ გაიარეს კონკურსი და საუკეთესო კანდიდატთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილებას უკვე საკონკურსო კომისია მიიღებს, აცხადებს იზორია. მინისტრის თქმით, ნადირაშვილის ახლობლებიც მუშაობენ თავდაცვის სამინისტროში და მის უწყებაში არასდროს არავინ შეურჩევიათ ან შეუზღუდავთ პარტიული თუ პოლიტიკური ნიშნით. ქალბატონ ნადირაშვილის თანაპარტიელების ძმები, დები საქმიანობენ თავდაცვის უწყებაში, მაგრამ მე არც დანიშნვის შემთხვევაში და არც გათავისუფლების შემთხვევაში პარტიული ნიშნით არ ხელმძღვანელობ. პრინციპულად მინდა ეს განვაცხადო. აიარეს შესაბამის კომისიაში კონკურსის წესით შეფასებები და შესაბამისად დაველოდოთ ამ კომისიის გადაწყვეტილებებს.